11 სექტემბერს მთელი საქართველოს მასშტაბით იმიტირებული კენჭისყრა გამართება. ამისთვის საარჩევნო ადმინისტრაციამ თბილისსა და რეგიონებში 598 უბანი მოამზადა. ცესკოს ცნობით იმიტირებული არჩევნები ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში ჩატარდება. Როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის პრესსპიკერმა ნათია იოსელიანმა მედიასთან განმარტა, იმიტირებულ პროცესში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია და ამისთვის წინასწარი რეგისტრაცია საჭირო არ არის. Მისივე თქმით, ამ მომრჩევლებს შესაძლებლობა ექნებათ პირადად გაეცნონ ვერიფიკაციისა და ხმის მთვლელი აპარატების მუშაობის სპეციფიკას. 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ისტორიაში პირველად ელექტრონულად ჩატარდება. ამ მომრჩევალთა 90% ხმას საარჩევნო ტექნოლოგიების გამოყენებით მისცემს. ამ მომრჩევლები პირადად გაეცნობიან ვერიფიკაციის და ხმის მთვლელი აპარატების მუშაობას. საარჩევნო მოხელეები დაინტერესებულ პირებს განუმარტავენ ელექტრონული რეგისტრაციის პროცედურას. ისინი ასევე თავად გაივლიან ხმის მიცემის შემდეგ პროცედურებს. რეგისტრატორის მაგიდასთან ბიულეტენზე საცდელი წრის გაფერადება, ფარული კენჭისყრის კაბინაში ბიულეტენზე წრის გაფერადება, ფარულობის უზრუნველყოფის მიზნით ჩარჩო კონვერტში ბიულეტენის მოთავსება, ხმის მთვლელ აპარატებში ბიულეტენის მოთავსება. საარჩევნო ადმინისტრაცია მოუწოდებს ამ მომრჩევლებს გამოიყენონ მორიგი შესაძლებლობა, მონაწილეობა მიიღონ იმიტირებულ კენჭისყრაში და პირადად გაეცნონ საარჩევნო ტექნოლოგიებს. საარჩევნო უბნების ჩამონათვალი, სადაც გამართება იმიტირებული კენჭისყრა, შეგიძლიათ იხილოთ ცესკოს ვებგვერდზე.